მაიამი მინაშვილის სამსახურიდან დათხოვნა საერთაშორისო კონფერენციის ჩაშლის მიზეზი ხდება. გამოცდების ეროვნული ცენტრი შავი ზღვის მესამე საერთაშორისო საგანმანათლებლო კონფერენციას ატარებდა, თუმცა უცხოელი ექსპერტების საორგანიზაციო კომიტეტმა მიმინაშვილის გათავისუფლების გამო საქართველოში ჩამოსვლა გადაიფიქრა. ცნობილია, რომ ამავე მიზეზით საერთაშორისო დონის ღონისძიებას განათლების სფეროში მომუშავე უცხოელი ექსპერტებიც არ დაესწრებიან. კონფერენციის უცხოელი მონაწილეები უკვე ავრცელებენ საკუთარ განცხადებებს, სადაც გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილი ხელმძღვანელის დათხოვნას პოლიტიკური მიზეზით ხსნიან. კონფერენცია, რომელიც საქართველოში სამ წელიწადში ერთხელ ტარდება, 8-9 ივნისს ბათუმში უნდა გამართულიყო განათლების სამინისტროს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი კონფერენციის ჩაშლის შესახებ ინფორმაციას უარყოფს.